μπορούσα να συμβάσουμε ψάχνω το νούμερο του αρσουμπιεκτού ή να σε πούνε, πού θα δούμε ένα αρσουμπιεκτού, να μας κατέρα, να σε πούνε, το σουμπιεκτού, και δεν είναι για να πάω στο εγώ Μα έρθουμε σε πισκελή της κολασσικά, αλλά να είναι σουμπιεκτού, ξαλά, το πιεκτού, δεν θα μην χαθούν πιο. Πού θα δείτε, τι φόλοι είναι αυτά, θα εμπλεμίσω, κάνα μικρό κάτω, λιτερατούρα, εσύ. Τι φορές άπρουμε μα, ότι χωρίς αυτό θα έχει τι είχαν σε αυτό το μήτρα, τότε θα είσαι αμπίσει να σε αυτό εγώ, είσαι άρχος που μου τσιμένει να σε αυτό εγώ, θα είναι μη χαρό που άμα για να σου πεις, θα μην θα έχουμε μήτρα, έρθα πιο σε αυτό εγώ, θα πούμε εγώ. Άντε μετά τα σάμπους, τα σάμπους και έχουν βγόντσι στάβησα.
და სწორად გასიებული და ჩამოვიდა ბაზილიანს ქართულ წეკვასა ჰაით და დაუჩოქნია და მოწონები და ბანოვა რომლებიც მალამენ საჯდომს ხამ ქვეშა დოქტორ ბრეიდის წიგნებს ქალაქ ვენაში შეცდოს სიგარეტის წერის დროს და მოვარდნენი გამოცვიდნენ გამოიცეკვებენ ცოლთა თვისთა ანა ცოლთა მეგობართა თვისთა და გამოაცეკვა ქართული ჰაერიანი შეულა შემოული ჩასტომა ამოსტომი გასმა გამოსმა გაცილებით ულვაშის მზეზე გაცხებით ჰაი ტვიტერით და კონშიტაშის ყვირცა და ე მაშინ იტყვის დოქტორი ბრეიდი ქალაქ ვენიდან რომაო ეს პავლური ცეკვა ის არისო, რაც სინამდვილეში არის სამარადისო შეყვარებულ ქალსა და კაცს შუაობა. ქართული ცეკვა კიდე ის არისო, რომ სამარადისო შეყვარებულს და ცივ გადაცვლილ ქალსა და კაცს სულ გარემოს დაანახო ერთმანეთის თაობაზე. და ამ სიტყვებზე თუ კი ეს ოხუჯობა ხალხში ხდებოდა, ეფემია ეწყოდა ხოლმე დარგებს, გამომიწევა ოღონდ კი ის მითხარი, რომელი მიცეკო, ქართული თუ ესპანურიო და მოდებულსიცილ ხარხარში დანებეკი დაკრავდა თავის გამარჯვების სიტყვას, დასწრე ისევ ლეკური მიცეკო, მარტო კაცისაა, მარტო ჯავრისაა. დიდი ხანის იცოდნენ მათ ერთად, იმის ერთ სიტყვას ამისი ორი მოსდევდა და ეს ხარისი არ მომთავრებული, რასა თავდება. ეს ერთი ნაწყვეტი შემთხვევით. ეს ცოტა დიდია, ხო? აქ რა ხდება, იცი? ცოტა ძველი ამბავია. მოთხრობილი. ახალგაზრდა მეფე. ამ ციკში ვინც არის მეფე, ის მამა. და დედოფალი არის ფეხმძიმე. ხო? თბილისში ხდება. ესე და უკვე ისეთი. ხო. ეს იყო მაშინ, როცა ახალგაზრდა მეფე ჯერაც არ დაბადებული იყო და დედოფალი ხატარებს ფეხმძიმეს შეკრულიყო და დედოფალსა და მეფესაც დიდი მოვლენი შეხვდა. რახა პირველს უბრუსწუს მოელოდა. ეგრევე ქალსაც, მაგრამ უფრო კი მეფენ უბრუსწუს მოელია, თანაც პირველს. ამიტომაც ისინი ღმერთს შესწყობენ კარპეცსა და იომოლოგინებას და მცოდნე ქალმის და ექიმის დასკვირადებენ დედოფალს. ეს იყო მხოლოდ რომ დედოფალი მუცლად დიდი იყო და ვიდრე ჩოვლები მოხდებოდა ხოლმე ქალაცში მომიწევდა დრო, ვინც სიარული უფრო უჭირდა. ის ამ ყოფნა მაშინ თბილისში, გადმო კიდევ აევიან სარში, ქრის უკან ოთახებში. დედოფალს იმ დროს პარებოდა იმ აევანზე ჯდომოდა დაბლა ქალაქის ცქენა. მეფეს კი იმ კურთხეობს. ეს მისი ჯდომა აშფოთებდა, აივანი ძველია და ჭრიალის უნდო გაუმისო, მაგრამ გაემაგრებინები და მაგრამ დედოფალი იმის მერე თურმე არაც კი გადიოდა იმ აივანზე, რადგანაც ნელ-ნელად დასწრებია უცნაური ჩვენებანი და დამაფიქრებული სიზონი. ამათ გამოკვლევასა და ხელვაში კი აბურთულა და აღარ იცოდა რა იყო. ყოველი ეს ჩვენება მოსდიოდა ძილში და სულ ნაიზვარი იყო, ასე რომ მეფეც დაუფიქრებია და მიუხვდნენ, რომ ხელვარი იყო დედოფალი ხატარა და ექიმებს უთქვა. ამისთვის მშვიდი ძემის ძილის სამრებია გამოსადეგარია, რომ რაც რამეს ნახავს, ვერ დაიმახსოვროს, ან უსიზრდოდ იყოს. ოღონდაც რომ აევადებიან, რახან ფეხმძიმების ბოლო თვეა, მაინც ამგვარ წამების დარევინებას მოველიდებით, რაიც მუცლად რა გაუჩინოს. მხოლოდ ახსნა მისი მდგომარეობისა დედოფალს ვერ უშეღავათ და იმის შფოთვა კი გაგრძელდა, რაც მეჩვენება და მესიზრება ამოუხსნელი რამეებია. უეჭველად რაიმე უნდა მოიმოქმედოთ, ეუბნებოდა მეფეს და იგი ცელებს წავიდეთ. კარის მდერნი მოცულობდნენ და კათალიკოსის ცხეთაში ავიდნენ და დედას ჩვენსას, დედის ჩვენს დედოფლის კეთილად ყოფნეს და ექიმები არ მოჩვენდნენ რომ ემზარა. დედოფალს სწორედ მოოცვა უნდოდა და ფიქრობდა რომ სწორედ ეს დააჩვიდებს ჩემს წარმოსახვებს და გაგრძელებს იმ შიშთა სხეულებს მოშენებას რომ არ გაძლებდა. თუმცა კი როგორ უნდა ემზარა მოცვლით არაფერი. და ერთი კარგი შემოდგომის დილაც გაზრდა და დედოფალმა უხვო მშფოთავ ზამზალაკი თბილის ფარეშეც და ლოგიკიდან წამოვიდგო თავის ზერე დაწერა წერილი მეფესთან წასავლები. მეფე მაშინ იყო თურმე დილიდან გასული სოლოვაკის ხევზე, სადაც ეს უკვე მოხდა. რახან იქ მოხშირებული იყო ნახილზე გლის შემოტევა და გადაღება ერთემ ძალიან ასწუხდა. იმათი ბატონები კი ვერას ახერხებდნენ გელთა წინააღმდეგ და მეფეც ასულიყო რა ვემონათო. ერთი კარგი ყვანის მაძიებელი ხოლობა, ტრიბულო გოგირა და ის წაეყვანა სურათის ასასზე. დედოფლის წერილი მეფისთვის პირდაპირ სოლოვანზე ეტანა დედოფლისავე შიკრის. და იმის წამკითხა მეფეს საქმე მიეგდო და უშიქრო, მარტო შე გამოეჭერებინა დავა. ასე რომ ძლივს წამოსწეოდნენ წყალდაზმა. ამას პირდაპირ თავისი ბურჯა მიეგდო დედოფლის ეკლესიის კართა და შევარდიდო დედოფლის არმია. იმ წერილში ეწერა ახალგაზრდებული დედოფლის ჩვენება, რომ უეჭველად უნდა გაემგზავროს კახეთს და მოილოცოს ალავერდის ტაძარი. რახან ასე ჩაესმა
ზმნაში და ებრძანი წავიდეს მარტო, ვითაც ერთი რიმე მომლოცველი და არასდიოს ოჯახი, ამავა და ჯარმა. მეფე აღალევო ამამბამა და დედოფლის მომდომებისა და სიამაცის მიუხედავად, რომ ამ მდგომარეობაში ყოფს ებრძანი, ის მაინც გადაწყვიტა გასაუბრებოდა ხუცესი, მაგრამ მაინც გადაწყვიტა გასაუბრებოდა ხუცესი. ნახან ეშფოთებოდა დედოფლის სიზმრიდან გამოყენების სურათის წარმოდენას, კი რომ ხუჩებოდ, რომ უნდა წავიდეს. ისეთ ძლივღად არის, არა კახეთის გზაზე როგორ გაუშვა ჯარის გარეშე, იმ გზების ხაჭაპოყვა ლეკიანო ხუჯედაც ცნობილია. დედოფალი კი სწორედ ამას მოითხოვდა, ასე მეჩვენა და მესმა, რომ უნდა წავიდე, ვითარ ერთი ქართველი ქალი ერთი კახეთი და მუტომაც დამიწად ამავებდა. იმ წმინდა გიორგი მეჩვენა ვაჟი მეყოლებდა, ნახან ამავებს მოლოცვა მომესმა. ეპისკოპოსებთან თათრების შემდგომ მეფე მას თქვა, რომ დედოფალს გააყრევს სკოლოს თავის მხარეში და სეპებდა. თავამდე გაყრება ჯარით, ოღონდაც ნახან დედოფალს მარტო სულგზავნა. მეფე მეორე დღეს გასცეს კახეთისკენ და უკვე მომლოცველთა შეხვდა მას და ამით ჩვენი მოპირებას არ დაამბოს. ამ მოფიქრებულს დედოფალი სამბოლოთა ჩაბოლებით დასთან და ფიცხვილი დაიწყეს მომზადება სამზადოდ. გამართეს ოთხი ჩარდახიანი და შეკრეს დედოფლის და იმის გოგოლის ბარი. ერთ ურემში დედოფალს გაუგეს ბილი ქვეშაგები და სულ მალე შემიტყოვა. ოღონდაც მეფემ მაინც თავისებურ სახელმწიფო აზრით მოშლა საქმე და მეურმეებად კი დედოფალს დაუშვა თავისი ოთხი გამოჩენებული ასისტანტი, სრულიადაც არაგული ეხლებოდა მეგობრებს. ისინი საგანგებოდ უბრალოდ ჩასწვნულ მოვიდნენ და ტროპიერაში ჩამჯდარდნენ, რათა დედოფალს არ ეთქვა მოსალოცად მიმავალს ფერწი და დედოფალს სიზმარში გზის ნახავს არაკმინდა ტროპიერა კაცების დაცვა, თვითონ ჩემი წმენა მიცა და წეს კი ჩვენი მოწოდებულს არ დაეგოვებინა. დედოფალმა მეურმეთა ამბავი აიკითხა, მეფეს კი კიდევ ერთი ხომა მომიწებული, რომ როგორც კი დედოფალი გასცემდა კალათიდან, იმას მიხოლოდა მაშინათა, არაერთი დღის შემდეგ, არამედ ერთ საათში, მაღალმად, ოცი დარჩეული კაცი, ასე უბრალოდ ჩაცმული, რათა მაინც ახლოში ყოფილიყო. ასი კაცი კი მეორე დღეს ის ხამზე გამოვიდა და მაშინდელ თბილისიდან, იმათ სამომწუხო მოხმარიდან, დიდისა და პატარა რაზმ შუა კი სამხედრო კავშირი ყოფილიყო. სოლოვანის ბლებს ალბათ გეეხარდებოდა დესანტორი, მაგრამ დედოფალს კი რომ შეეწყინებოდა, რათა ეს ძილში გამოცხადებულ პირობას დაროულად დაინახავდა, რათა ამ პირობის წამოყენებელი იმისთვის იყო შეციეთი, რაღაც თქმა უნდა მეფის არმავე მას გამგებისადმი საშიშად ურჩობა დაინახავდა. მეფე კი გარეგნულად არაფერს არ უარდა, დედოფალს მარტო შუშობდა, მაგრამ ბუნებით ეშმაკობა ხომ იმ ამბავშია. რა გასაგებია, მეფეს არ მოუხდა მარტო დაისტორიის პირველ მოგოვიდო დედოფალი ასეთზე. ეს იყო სწორედ რომ 48 წლის წინ, მაშინ დაიბადა ახალგაზრდა მეფე, კახეთის გზაზე, ალავერდამდენ აღნიშნულ, ნახევარჯის სავალზე, საღამო ჟამს. იმის დაბადებას მოსქერებდნენ კავკასიის მაღალი თანი და ტევანთა სიმწიფით ახმოვებული კახეთის ჯდების მხედი, გაურკვეველი, მაგრამ კარგი შმიანობისა, თითოთა შორეული, მაგრამ ახლოვი. და თითქოს ამბავმა გამჯდარი სურნელი თათარაზი კახეთის სურათების გამბიერ სიმშვიდის აერთვა. დედოფალმა მოილოგინა გზად, მუხის ხის პირად, ჩარდახიან ურეზე ცოლად, ყოველი მოთავდა კარგად, პირველი მშობი არაფრის და ოღონდ კი ეხლა უნდა გადაეწყვი და გაიზერებინა გზა ამავეის მეურნეობაში და ამისთვის გეემზადა ერთი მეურნე, სინამდვილეში გასისტავა, სამახალოდ წერილით მეფისადმი და შეკითხვი, თუ რა მოაკვეთა დედოფალს მეფისადმი. ეს წერილი გასწერა კახეთის კარის მოძღვარმა დედოფალმა, დედოფალმა კი ხელი დაუღო, რასაც ჯერაც მოკაც შეიძლება იმპრეშაგებს. ასისტავმა ეცოდა, რომ მეფე ახლოშია და რადგან დედოფალმა არ წამოყვანდა ცხენები და ხო საუბრი ხარებით მიეშურებოდა, სთხოვა ჯორი მოძღვარს და ფიქრი ჰქონდა, რომ ჯორი საკმარისია იმის მოღუნე ჩხარი ნაბიჯიდო. ასისტავმა ისიც იცოდა, რომ მეფის ბარანს მიაგებდა მათი გამოვლენი გზის შორეშია. ეს ასეც მოხდა, წერილი მოგვიანებით ასისტავმა მოკვე ახალშემოღებულზე როცა ფიქრობდა, აბა მილს რაღაც დავინახა, რომ შეიძლება ერთი ხელისუფლი და რამომდენარი ყვარი და დაიძრაო შიშრადი კიდე, თუმც კი ეგერი კომის გარშემო ხაჩაკებს დახვედინა. მაგრამ ხვლის კაცს გაეგება, რომ ხაჩაკი გზის პირიდან გამოსვლა შემადგენია ცეცს, არც დღის სული დაანთებს და არც ყვავს და არანახებს უცხო თვალს. ვინცის როდის გამოევლო შურკას რაზმოს და ისე აუხდეს ყოველივე კარგი კოლოკარგი მსურველს, როგორც იმას აუხდა ნაფიქი და დიახ, იმ ხევზე დაუხდა დაცემული ბარანი მეფისა და იმის ოცი კაცისა. უკვე სამარხში გამზადებული და მიაახლა იმათა და მიაწვა მეფის წერილი დედოფალსა, თეოდორესთვის ნაკარნახელი და რამეფემ წაიკითხა იგი იძრო დამბაჭა და ცას შეძახილი. იხარე დავით და ვახტანგ, იხარე ბაგრატიო, სახლოს ანარიტო,
და დაგოცნა ასე და ნახარობენ და შემოიცნა კამარი თავისი და გადასდგმას ხარზე და ნახა ფული თავი რა ქონდა და იმ სროლაში ყველამი შეიტო რომ მომხდა რაც მომხდა იყო და წეს წასა პირ დაუნანება და გამოაცუცულა მზარეობა მეფისა მიანავთი ჯორა რომელიც თურმე და კარგი ამისთვის წამოიმო მამლით რაღაცში გამოყოლ ვიცოდიო ვიცოდიო ოთხი ტაბლის სანთელი მიტომა წამოსვლის წინარე დავანჩე დავანთე რამ შესხებით გალავაზე შიგშესვლას ყველას გასწრები სანამ დაიგოცნენ და მეფემ თქვა ავიყარეთ დევეცეთ დედოფალსა წამოიმო მთავარსა ორი კაცი უკან მიბრუნდეს დიდერას მეო შაატომის და პიცხლი აქეთ მოვიდნენ 20-30 მარკა ვიცხენებითო და ამ ბრძანებაში კიდევ დაფიგდა და ეხლა რომ დავაცხრეთ თავს ჩვენ სამყაროს დედოფალს არ მიქრეთ და ასე უცხო ჩემი მეფე საიდან მოდიოდა მეფეს ხომ ავაზარობა და გაიხლა უკან მავლის დედოფალს აბა და რა უნდა უკნათო არ მინდა მარტების დატოვება და მე კი ვერ გამოვშნებიო თავისებ სულწარა 10 კაცი ჩვენია ეხლა გაჭედით იმ მოხასება მოახსენე დედოფალს რომ ზარ აზისთავი შემოხდა და აქეთ გამოვიშვა საყარაულო სისხლზე კი ჩვენს მოვალე ვითომ და თელ გამეს ვაჭრებით იმან საჩქაროზე იუახშეს და მოახდენ თავი აცხენებს რათა დედოფალს შემოჯარულოს მეფე კი დარჩა მომოთხება თავისივე სახელმწიფო შიშითა და შიშთა გამო თავი სახელმწიფო შიშთა გამო ყოფლა რთულის თვე ამ იყო საათი დაიდვა წინ და მალევე დაარათებდა ხოლმე სამთაც და გამოსახავდა ზეთქირჯა ის არ ამირებდა დაძინებას მომთხრობისგან თუ ჩამთვლებს და ისევ ისე არ აკრათ რომ ვიჟაჟმა მომასწრეს ასე უცხო შემოჩენ ხალხს ვიჟრაჟი კი არ დასწავლა უფრო ადრიან გააფუძეს თავჩაკიტული რომ ფარსალია რომ ის ათეკისული კაცი თითქმხასთან სადაც დედოფალს ევოგინა იმავ საათში გახდა მომსწრე უბედურებისა რათა უღამეში რაკვალეც იყო და იპოვნეს ის იყო სურათებების პირველი სამივე მეუბნე მოხდები გასხვრეთ იყო მკვდარე იქა ცეცხლი ჯერაც ემცოდა ისე მათი ის ათი კაცი მეფისა შესაძლოა მიხვდა რომ ამ კეთილს ბანაკს დედოფლისას დაეცა ლეკები რომლებიც ვინიც ის და უთვალთვალებდნენ და კარგადაც ნახეს რომ იგინი იყვნენ სრულიად დაუცველი და რომ ქალმა მოილოდინა ყველანი ჩანდას ის დარჩენილ უკვებს ახეული ჰქონდა მხარებიც არასჩანდა და იმათ ერთი იფიქრეს რომ ლეკი იყო პაჩაკი მაგრამ ცნობილია ლეკს სხვა გზა აქვს და პაჩაკს კიდევ სულ სხვა და თანაც პაჩაკი ხვიშიათობს რომ შესაცდელია და შესწენია და მის მეტოქალს გასცემია უეჭო მოიხოდი შეხთა გარეთნა ის აბა დასტოლო რომ მეგობინე თავს ამე დაუშვას და მიტოქალმა ერთი კაცი უკვე გამოუშვია და მინდა თვითონ იმ ღამეში მიყოლიან ზებნას რაიც საზნეო საქმე იყო და მაშხალა წარაუთიათ რომ შორიდან გამოუშვა საერთოდ მეც დღე ურჩევნია ღამით იმან მინუნდა დაიჭიროს და თანკით მელში არც იცის კარგად ჩვენი სასიარულოები მიტომ ფიქრი იყო რომ ღამით ისინი ჩასწვებია სადმე ხელებში უსაფრთხო და ნადავს დიდითვე დაიეკარა ხოდა მიჰქონია ცხენების ფერებით და სიჩუმის ვედრებით მაგრამ სანამ ღამე იყო და ვერაფერი იყო რაღა იყვნენ უმეტად გაათიადის შხამებისა ბატო ახლოში მათ ბედავა იმასობაში მეფე მოსულიყო მუხასთან მაშხალებით და მოულდა უკვიდა მომავალ ჯარს მაგრამ გამოასვენებდა განასკრო ბაღდად სიცხით კბილებითა სრესა და მალევეს თქვა ხილის წესით მიყვეთ იგი და ეკლიანის ხევებს არაკვალიან მონტაზებების სამხრეთით მიდიოდეს და სწორედ იყო მალევე თავისი ერთა უკანა მუშაგების ნახა და ასე შეეძლო და ის იყო აკაველ ისრაელის შტამებსა და ხომებსა რომელსაც უშვიდა ჩხდების ჭიქები და ისე კიდევ შეუშავა და ერთს მეკურადეს ვინაც ცხენის მერებით და პეთანგრებით უცხოდა წირას რაზუსა ეს ხახმანი გამოკვებები უფრო მოძრაობისა ვიდრე ვაწარის ამალაკარების როგორღაც იმან მოახერხა ჩიტების ჭიქვისგან ახმათა გამორჩევა და იმ რაზმში გათმული იყო სწორედ ყურადები და დაიშვირო ფთილად მათრახი მარცხენა მხარეს და ერთხანს ფეხაკები მთიარეს გარშემო ჯოგებში და იშაფრებოდნენ უცებ ისე ვაშვებო რომ მათრახი უშავებდა ამადიყო ისა და ამისტრი და იშიშვა სამთმოლე და იცხეს ტაპვა ეკაურანისა დაბადაბას და უცებ შეეკესო შეხილობა ლეკული და ამაუშარეთ და ცხენების ეშაფრებოდ მაგრამ მილაი შემდეგა ამხეთრენ და გამოშთენ უკრეკავნას რაგმა დასანახან იქითი დაინახა საფუსუნებული გუნდი ლეკებისა და ხუცეს ტერტორი და დედოფალისა ხარების და რისკი იყო და რახკიმა მეფე დამდეგი და რას შეიძლეს და მიხვდა ლეკებმა კიდევ იქენა ქოფის სროლით მოსესმა და იწყეს საჭარო ზოგმა გაშერება და ზოგმაც კიდევ თვეების ტრავმა ისე რომ ხარებისთვის აღარ მოუხედიათ თავსა გაურე, თავსა გაურე, როგორ უნდა დაუზახა მეფე თავის უკანა და თვითონ კი
ինչ եմ դասում, դեպքը բոլորը կարողանում չի դա ինքը մարդը զարգացնա դախը դեպքը սովորեզը չափողում լեզուս հաճը դուրս դիրիալ դա չի դա եկեք հասեկանես դա ճոգեշտի թեմսը թեմսը միարվելին է դա ճոյս մեորի սախելը խոսակի դիմացը միտարը ու փոխաշելը ունդո դա ոնց դիմեթը սակազը գրի դա սվանի սեկաուշում եկեք ստավս դա Писува во мојата тема. Тучак им разговорува и тој ќе руши ја. Сите ако продаје, тоа се не тоа. Тоа не би дал каде се не може да се уште. За мене спојува тоа. Тучи и за што да ахар, тоа не да се што, тоа не да се тупи, не да леки што. И хеј во ден орно сати. Ола два опфи, да не писани. Кога во мене си мазе на тоа би го помијал. Сега се на тој пејзаж оди, а ти да сакаш да се некаде се види тоа, кога е сме писуве, не е писуве, не е писуве на чели, тоа кој му е сада. И си чели, шампион става и се некаде, знаеш ти ала кога му е нервија, ход ме тој да иза хома, тоа е тој дека да го харам, тоа кога да ајде на тебе што се хвали тоа. Е си тој чај го руби сада. Нека што ходот ти на кој да сазвал ми чија, тоа што ме да сте оди, кога на ти мисе во хавар ми чија е тоа. Ахо сада што е да го Ne vedo, rad gajde, ne vedo, ne vedo,
საქართველოს დედოფალი ვარ და გამოსასყიდს მოხდა. ან რუსებს მიუშვებოდა ორიშვილი ჩატარებულებოდა. ამაზე კეთრა შეკვლები არაფერს უნდა. რა ჯარდაცების აიტეხება საწარსა ინდუში მოვიდა და ხოლმე ბზარო ახლა ყველაზე და შვილს არ გადავარდა. იმას უაჟი ახაც მისდეს კლუბში მოდრიტოტი და იქაო ამოახიეს ბეჭი და ატვია და ის კი გადახანეთ კლუბში. Хвала вот Москве, Серпетопис, Смарешки, Газецени, Лекиш, Мабизе, Гадады, Мухта. Има целебис, Гавазе, Напати, Мреби. Деда Павлики, Смамала, Дбогеда, има Садамия, Сбери, Арево. Мереки, Мога, Мепис, Исалки, Минац, Трис, Абуяни, Мозгреда, Деда Пасада, Ахла, Исе, Шрек, Апелин, Рамик, Исисада, Вера, Ахис. Рада, Цудни, Халфа, Исе, Шрек, Лайджи, Рушили, Дехта, Хелтага, Гаварти, Нами, Адис, აი საცალებელი იმედოა თოფის მასში რამდენი რაღი შეკრება და დავარდოს დაუცხრდა ზემოს. იქ რომ ვერანახეს რამე ბერძაო დედოფალი და უფროსი ვახტანგი ისე დავარდაში წარმოა თავს და დასწრებს. თუმცა არ დაეუდა უფროს პასუხზე გასწია. საჭირო იყო ჯერ სამი საქმე და მეფეს უფლობი ოცავსო მაგრამ ეგალაუ ფიქრია მაინც უნდა დაახლოვე ამ ისდეს ჯერაც სწავლობს ეს დიე და ეს ბედა დედოფალი მომხრელი გუშინ ჟაკური ერთადერთი შეხედულა რაღაც აბარმარის ქალას მეორე მომუნდა თერახევში ხელსაღია და გავხდარი იმას ვერაფერი გაერკვია თავისი დაგანყული შვილისა თუკი რუსის აჟანკი უბესა დაადგარო ეძებრა დეკითხა ის ვერკები ზებურა მოს ვიღაც გადაუშვილიყო და იმას კიბიციეთ ოდროყაო შენ არ ვიცოდი თუ დედოფალი იყო და როცა კიდევა დავისვეთ და ძირიანას ქვია აბულიაო იმ ჯერში ახლა საფუძვლად მე ვერ შეგდომ ვერ ახები მე ვერ შეგდომ ვერ ახები ბოლსა და იმის თავის ბალახი იმის თავის ბალახი დაათრომა ყოველივე დავყარეთ იქნებოდა ეს კაცი ზეპრა ისე ჩვენებს შენ სოციალ და პიაჟერებდა ორივე მივაგდებო თან ხიად მივაგდებო უბრალოდ ჯერ ერთი მე მეორე მაყარე თუნდა იმის რომ არას უშველიდა რატი აბოლიო სი სასამართლო დაეთოვა თუმცა გუთავთ იმისთვის ქვემო გამოწერეთ საჯერო. ქრისტიანო არო გაკეთდა სწორება გასწრები გასეულ გაზრაულო და წარსულა. ჩვილის დაგაგო საბავი დროს თვლიანად მოსდებოდა კარტ კახესა, მაგრამ თანდათან უბედუ შეთვა და დაეცახა. ხეში დაეკარგა. ჩვილის სიბრები დროში ის გაუკუტებდა, მაგრამ უფრისული იყო. მერე და მერე მიერიცეს, აღარის უხსენებია, აღსენებდა იმას მარად მხოლოდ ახსენებდა იმას მარად მხოლოდ ეპიზოდ დედოფლის გულებდა იმ სამბრალოში და დახვეს გულებ გულობა რუსიკო ისე დედოფალი აღარას დროს ახერ დაფეხმძლებულა მეფე აღარას დროს უნახავთ აი მია სახლშის აღმოჟავს მისული და იქ დარჩენია იმათის გადაასი და შინაურობა სამჯახო სახლეზე სახლის აღარ გაუგებია ეს იყო დედოფალმა თავიანება დაუსრულა რუსოსა სრულიად უგზნებოდ გადადიოდა პერსონალურ სიტუაციაში და თავისი დიდი დაადისა და კიევში ოპერა შეცვლილი წიგნების კითხვა. უფრო კითხვა ერების სწავლითა და სამყაროს ამბიტურ შეცვლილ და გაცილებდა. სხვა ინჟინერთა მოსვლით, რათა თავისი ქონა დაემალება იმისთვის, რაც კიევში ამოეკითხა და მასაც ამ სრულყოფით დაზიდა და მეფეს სამუთხის შეკამათებით კი დაიწყო ის სასწავლებლო კიევში, კიევის სკოლაში. იქ დაიწყო სპორტის უნივერსიტეტში, ახალ ახალი მე და დედისებრ მარცხალზე წასულიყო და სამ სენაში ჯერ კიდევ თბილისში ოფისზე დავაბარაკებდა და თვალყოფილში და გაათქმულ იტალიის ქალაქების ხედებს, რომელიც დედასახლ ოთახის კედლებზე ყოფნა ჩარჩოებს ჩამოგებული. მეფე კი თავის ჯარში იყო, ვერ მოიშორა ეს ჯარი და უშუალო ლამაზ უშუალო ხალხის დამისრებულ ამბებსაც დედას დედასანაცვლოსანი იყო. ვიმესო სოთრო და გარდაპისი შინაკაცებს და გამიხდებოდა რაღაცას დევს ამდენწელი გამიდავ. სხვანაირადაც იყოდა, კიდევ ზეციური ამბავია. ტყუპი ძმარი როგორი მეფებია, რომ ახლობა ისევ ხალხსა და კახეს და როგორ ზრალ დროს ესე შფოთიანი ჩამოვარდებოდა. მეფეკი ჯავშები თუდა და თავის თავზე, დაიტარებდა ნიშნულსა და ესროდა და ესროდა ახალმარი შაშალებს. ისეთი სრული სხვა იყო, მაშინ და ფილში ყველას დაშული ჰქონდა ორი ასე რომ უცხოჯარი მოსული კურსანამ შეიბერთვარა. ეს გასაგები არაა. სანამ საბოლოოდ მიაღწევდა დაგანგულ სამავე როგორცაც გამოსულიყო რომ ერთმა დავითმა მოგაცვალა, მაშინ და თბილისის ხალხს სხვა გაერმა, სულ სხვანაირად შემზარავენ მისი არსება. რაიც ქართველთათვის იგი უცხო იყო გასაგებად, რადგან ამყარი ამასობანი ეპიზოდების
იროდიო შენს უზრუნველყოფაში და არაფერი შეგეძლებს მაგრამ აბა სულიერი მოფიქრება არა სულიერი მოფიქრება ას კარგი არის მოფიქრებელი და თავსაც არ შეიძლება რომ საერთოდ მოიფიქროს ისე რომ წალსაკი მოსალიადები სულიერი ამოსი გამოთქმა და გამოყენება შეიძლება ხოლო სულს არ ამისაც ამბობენ რომ უბრალოდ შეიძლება ეს აღარ ახის ეკონომიკის ეს ტიპი გამშვენიერებია პროცესების არზე რომელი ეს რომ სპორტული მეფე ჩასწორეს სოფრაცაზე ამ ეს სულეს კი არამშაბოს ოფრო საზარი ნატყობის იყო მეფეს ტიპების დაბადება რო შეუტყიო ერთი უკვე დაუშვებია ისე რომ ეს ახის ეკონომიკის გამო ერანასავითს არ ხოლმე არის სულეს ეს რაღაც უკვე ხალხში დადიოდა და მეფეს მოსწორდა ეს სულეს მეფეს და მოვლენებს იყო რათა ამავე პლუს სულსა რათა უბრალოდ თავი თავზე და საზე უკვე თავდება. ამერიკისაკი მოსემოთ ყოველ მეტალის თავში, ამერიკისაკი მოსემოთ ყოველ მეტალის თავში გავრცელება და გავრცელება აქვს და თავში დიდი ხორის სრულება სწორს და აბა იქი ბეროდე თუ ბეროდე ვითომ წაიღო, ვითარ წაიღო პასასა თუბი მოსრულ ყალათებს არ მომდინარება, ვითარ იპოვნა იგი ეს მაგეთებზე მოსრულ აკესი გაგმოვანა და ვითარ იზარდა იგი და გახდა მოყაშკა და მოყაშკა და აგერ დაუსრულებია. ხალხანების სპარკი არ აღწევა ხალხანების გარეთ, მაგრამ ხალხანის შესული ხო გამოიტანდა, რაც არ მომავლო ხალხანის ხო გაიწმიო ამბავი, მაგრამ შეგვიდა მოხშლა თუბი თავში მოტკუილი სარეალო უფლებების სწრობა ესაც ახოფე ვისახოფე სხვა საქართველოში კი თან უკვე გამშვენებული უნდა იყოს იმან ბავშვი უფრო ჩუჩები უნდა ჩაერიოს და თუ არ კლდება ვითარო ლობიის ხომს არის სადაც აღმოფატები ხომ და ხმა ხალხანებს ერთად მეფის მოსვლა და ვიღაც გაუხილებელი რომ აო თუბის უფლისთვის ამოსა ვერიანტა ჩაუჭერებია მაშინ ხალხანებს და ნავთუჯერი ყოლა რომელია უთხავს ლაფას კიდევ უნდა შევაკეთებინა მე რა თქმა უნდა უფრო მასში უსტავაში ამ ყავახანების აშუქა მიაც ქართულად და სოფლად ერთად იმერებდა და მასში თბილისში ცხოვრობდა და ყველა იმაყოფილა მეფეს ახეზე დარასრულია მაგრამ აქამავე დაუძახია ყავახანის ნახევარმთელი და აბა გამო მეფე ნახევარ და აი ესეთ ფოკუსებული იყო უაშენის მოცულებული და აბა კერძზე გეთამშებდა ხოლმე და გარანტულად წარმოუდგებოდა სკოლა მე შევხედავს ის უსტავაში ჯინჯირის და უცებმა პოპულარია და აბაკოლა პირი გაარევდა და ხალხს ყველას პირი გაუმია და უცებსა და თუ მე არც კი იციან იმათ რომ მეფეა ადრე დაბერებულა თუ მე პირდაპირ პირში ჩასდენა ყველას ის ჯინჯირი და დასტოვა ეგერ ზედი შემო პეტრე პავლეს მარხვაო უცეხო და ენა მოხშრა ჯერ აგრე გაგაშ შენცა შენცა შემოგვეროსაც და მე მე დიხსილებშიო. იმას მე რაღაცა გაიგო თუ მეფია და სხვებს მიეხოთებია თუ რატომ აჭამა ყოველს იმას უსმის უსტაბაში ჯინჯერი. თითქო ის იყო მოჭამშრალი ჯონჯონი. ამაგეთაც ექსპლორის ამაგეთაც ექსპლორის სიმღერა და მე მართლაც არ არის უცნაური ეს ძველი ამბავი. ოდეს მე მომდა იმას მაშინა. ოღონდ გაგასალდა შინაკაცებში ჯავრიანი დათრობისას რომ მეფეს ვიკვლევდა მელხუცესზე და ჰატ როგორ შევეძვით ლოცუცე და პარაკესი ჩემი მონა ბავშვისაო ვითარ სოციალსაო ვითარ ნავსაო რა უნახო და პასუხი ვერბიო იმყარი მოკლებული კითხულდა ხომ ამასო ხდებოდა დაღენემელხუცესი ეკლესიისა ჩუდავადის მოხსერი და არ ოსწრდა და საეკლესიოში თანდათან გაუკუდა უკასთან მშველობა სამსაკითხთა და ბრაღა მეტი არ შეეძლო ნაკლებისაკ მეფეს ავლდა ეგრე იყო და ჯავრიან ხანდაბასი დამთავრდა ერთმანეთის ბერძნების შინაკაცები ჩვენ ზმაის ძების თავგავრა დაძებს დაძის გაჭრებს და იყოს დედოფალი სწორობა ერთავის გარკვეული მოლაგას და რუსა ახალგაზრდა მეფე ცოლი ჩავარდა ამერიკიდან კეთერინ ბარკლი ის მშვენიერი და ვიქტორ დავითო მამისინი ის პრინცესა რომ ამბრელი მეტყვებია ძაგარი მას შეიძლება შეიძლება ხალხაა მეტყობა მიუხედავად ტექნიკისა და მეერი ქართულთა სიმშვიდისათვის რომ მოაგვარეს არასაკურის საქმე მეტყობა თავისი არეგნების სახელგაჩუქა კეთილი ბარგნის ასევე მეტყობა კეთილავს თვითონ კი გადასვლა მონასტრად დაბრუნებულიყო და იმი დემონა შევა და მოსვლება ათასმა მოსვლებ ბიზნესმა რასაც ქალაქად ყოფნა მოუტანა ხოლმე
Ale ještě povzdělá, ale to víc, až to bude.
Ich
ხშირად არის რეგიონალური ძალა. ანუ სხვა არ ეს ეს ფრაზა სხვა სიტუაციაა. Yeah.
Шенкович, а теперь там, где я стою, мы будем сидеть,
კავლი მაგალითად, ძალიან მაგალითად. და არა როგორ არის ეს არაჟანო საქმესაც დიდი გარშმობა თუ თოთოპული. ძალიან დიდი გარშმობა. აი, ძაი ხეთზე. პარტიოს ესე წერა. პარტიოს მუშა ხუმა რეკლამა როგორ აზერი. სასამიჯერად ის ხურდა. ამას უნდა დიდი ძალა და იქ ეკუთვნებიან თავიდან გადადებ როგორ ქიმიის პროფესორი. ეს არის. და ყოველ პარტიოს რა ინჟინერია და ქიმიის პროფესორი. Thank you.
როცა წე აი მინდა რომ იყოს ზუსტი. იმიტომ რომ მე სხვანაირად აი ჩვენ ცხოვრებას ვერანაირი ვერაფერს ვერ პასუხები და ვერ ვეხმიანი. ეგ ფორმა. რაცა უნდა ეს ძრბი მე სიმჯერა რომ ცუდები არ არის არსებობს და მინდა რომ ცუდები მიიღო აი და ძალიან მინდა ხო ძალიან ვეხმარები. აი რა უცადნა რაღაცა ვერ გამოვიდეს ამან და ესე და ისო ეგრევე აქციამდე შეხა სწორად გარეთ ვარც სწორად რთულია ამ ფორმამის კარგია ამ ფორმამის ამბავს და საქშიო რო შემიშვილებია. იმით რომ შეიძლება უცხოზე ხალხი ოფიცერ შემიშვილებია, მიშტები ზარმოვაც ესე. ზარმოხარი და ცენტრო. ერთმანეთი რო არ ზუდეს და და მეც რო ვედობოდი სამის თავს. ხელსეთ ფანტასტიკური ისტორია მომწონდა. ახლა ზარმო მომგვასთან და ფერმუზის საერთო კვალიფიკაციის ასაბაბებად რა თურაკაში ესეთი უცხო ჯორსკალა და ეს მაგალითად აქტიურია ჩაბარო ესეთი რაღაცა ფიზიკური მოძრაობა გაიგზავნოს შეიძლება ამ ქართულო ჩაბარო ესე მოყვება უცხო გაიყარო ოღონდღეს არის 20 კილომეტრი კროსი და დროშა ჩაერთიოს და ჯერში აკროს პროცამალ ბრიცესი ძალაგა ხო ანისკაც გამიდა უფერში მოიტანა ჯერ კლასმული ბუდაბორზე დაავადა ფანჯარას ზაფხული იყო ეს ხრო შეიძლებაში და გაიტყე და ხოლმე საფრთხე ბაზას მოფრიდე ფუტკარი ხა უჯიბრაზე ამაც დაიჭირა ორი ფუტკარი და აკადემია და ტორჩი თავი და მერე იქ წუთში მე ზოდა ვერ ვიდა. ეს ჩავთავს. ეს არის რაღაცა ფიქრას წაი, რაღაცა მოყვანი ხომ. შეიძლება ეს და ეს ას მოსავალ მომწოს და აი თუ არ დაფიქრდეს ერთხელ ხოლმე აკაკტერებს უწერე თქვენ თუ გინახავთ იმერე როგორ დისკუჭაში. როგორ დისკუჭაზე ქართველი როგორ დისკუჭაზე იმერე აი ეს უკვე გასავლ ლათნაფის 30 ნაფის არდობის. იქ იმას შემოვიკედა და გახედავს და ხდება და ხდება. აუბეთური გაჩიროებული ფალაფაში გაგვაშინია. აკრიანის არის რაღია რუსი, ზარშენი, ინაშვისი და მეზობელი და მე უნდა მოუჭრა რაღაც ну вот хамицы да როგორც არის ეს ხორ მოეც აი არ მაგაზე მოსულა ძელე ეს ფრენდალეში როყოლაიმას ხარავს სხვადასხვა ბოლტრი ჩაალბა და უშუალოდ სხვადასხვა ზია ნება შეიძლება ეს აი ამ თქვენ გეოგრაფიულ გამიარ წერები ზოგიერთი ინჭერ ამანდრი პოეტიკურ მხარეს და თქვენ საბედნიერო აშკარა ემდე აღარ უკეთებ არანაირი სიმპათიეს კარგი ეცემს დაასაცოლებელი მაგრამ როგორ ის განეთქვი მოპატერს ვინც ამაზე პოლიტიკურ ხარჯს იჭერენ და ამაზე პარტიზანულ ხარჯს და საერთოდ რასკენ მომდინარეობს ასე რომ პარასაც გაზ გავარჯოს ასე დაასაცოლებელი დაშურე ის უორალე ჩვენ სტანცია არის დაგასწერე ძალიან ძნელია და როგორ გიქხრათ ეს ჩვენ არმიდან თქვენ წარმოგდგენთ მე ეს პარტიო შანდაკაი ბიჭიო და აი არ არის შეფასებული წარმოგდგენთ და რუსი გამჭირებელი თანამშრომელი მედიცინი მაგრამ არ თუნდებით რომ არის ესეთი გადასარევი თუ რაზა თავს არ ავთვალებ ხარი ორგანში საზა ამ ხარი ორგანიზება ეს ხავს ევროპაში მე ვარ ისე კანონები ვიდაწერო მაგრამ ისეთი კანონიო ადამიანმა ისიფშილოს ქვეყანაზე არ არსებობს. ყველანაირ კანონზე დავალოვა ხუთასაუბრები იქნება.
იგი ბრაზა, მაგ ბრაზა მეკა, სხვა გავდა, კარგო მოხდა და აი ეს. არა, მე რადიკალი მე ამბობ არა. ისა, როგორ გიხარ რა, რომ აი და შეკვეთას გერე მასე და. საუბრის რაღაც შემოვარო ნუ აი ეს. ვაესა. რომ დაჟეულო დღეს, აი მე არა ჯაც გამხმარებელი ვარ, სამწარ მე არ ვარ და არ ვარ. და ხოლეს რაღაც გამხმარებელი ვარ, მაგრამ მე რა დღეს გამიცდი და მიჭირს ჩემ პრეზენტში საზამ. ასე ძალიან ძალიან შეიძლება ჩემ ახალ კონტრაქტს მაყურებ. რა არის? რა არის?
Thank you.